ვიგე გადავა. თუ გადავს მარტო მე ვგადავ, როჩი. ვა, შეერადეს. თოდა და თბილისზე ბურათ ხალხი, დუმდა სიონი და დუმდა ხალხი. ვიღვიღად იყო ქალაქი ჩემი საშინელებას ყვავს ჭედა გრდემლი ისევ გოლგოტა სისხლიდაც რემლი მშობელო დედავ ისევ გაკიდეს ისევ ამების ჯვარი აკიდეს არ შეგიბრალეს ყლავარ დაგინდეს თოდა და თბილის ზებურა თალხი დუმდა სიონი და დუმდა ხალხი დაცხრა ოჯორი გადაბახმელა მხოლოდღა თოვლი ცვიოდა ნელი ეფინებოდა გმირების გვამებს დალეწონ კერდებს განგმირულ მკლავებს უკვე დალეწას Да, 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 да. А молчи. Всё, гад.